მოდი ეს იმ კაცს გაუმარჯოს. ამ უნამუსო ქვეყანაზე ნამუსი რო შერჩენია. ნამუსი არ გაუყიდია. ფულზე არ გაუყიდია ნამუსი და ასე შემდეგ. ეს ცხოვრება ჯორის კუდივით მოკლეა. განა იმათ აღის რომ ვიღაცას აწყეინო, ან შენ ძმას, ან შენ ახლობელს, ან საერთოდ ვინმეს. კვალეზე გადატრიალდები და აღარ იქნები და რატო? ხო და ვინც მაგას მიხვდა ამ ცხოვრებაში, აი იმ ხალხს გაუმარჯოს ბატონი ვანოს თამადობით. რო ვთქვი მეთქი მუში საჭმელია მეთქი და ეს ინსტრუმენტიც რო დევალტისა ეგ მუშებს. ნეტა საქართველოში ისეთ რო იყოსო, ყველა მუშამ დევალტის ინსტრუმენტებითა მუშაობს. ვანო ეს კიდე შენ გაგიმარჯოს შენ მოთმინებას რო აი ზიხარ ნიყურებულ რა ჩამ და სანამ გადაღებას არ მორჩები რომ ვერ შიჭამ. ვანოს დაავადობით ყველა ძმაკაცს გაუმარჯოს ძმაო, თქვენ ძმაკაცებს გაუმარჯოს, წასვლელებს სონა იყოს მოგონება და ცოცხლების კიდე დიდხანს ყოფნა და ვინც რომ პატარა ხართ, ცხოვრება კიდე ბევრ ძმაკაცს გაჩუქებთ, ბევრი ისიც გექნებათ, სიყვარული ადამიანობა და გისურვებთ, რომ ბევრი ძმაკაცები გყავდეს რა. აი. ამითი გამოგემშვიდობებით. სამწუხაროა ბატონი დავითი რო არ იყო, მაგრამ მორალურად თქვენთანა ვარო და იმაზე წავიდა ექსკურსიაზე. კარგად ბრძანდებოდეთ შემდეგ ვიდეომდე.